ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იყო ესა, რომ ჩვენ ერთად ვნახოთ რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ გაძლიერდეს ქართული მედია იმ მდგომარეობაში და იმ მომენტში, როცა არის მასზე ძალიან დიდი წნეხი, იმიტომ რომ ყველა დიქტატურა, დიქტატორული რეჟიმი, რომელიც ცდილობს, რომ გამყარდეს, პირველი მისი სამიზნე ორი არის, ერთი არის საზოგადოება, მეორე არის მედია. ორივე ერთმანეთს ცხადი არის მხარს უჭერენ და სიტყვის თავისუფლება არის საზოგადოებაში პირველ რიგში, მაგრამ დაცული უნდა იყოს მედიას მიერ. ამიტომ მე წავიღებ მათ გზავნილებს, სწორედ როგორც საწყისი ეტაპი წავიღებ მიუნხენში, მაგრამ ეს ამით არ თავდება, ჩვენ გვექნება რეგულარული შეხვედრები და მზია ამაღლობელი იქნება ერთ-ერთი მთავარი თემა, იმიტომ ის გახდა სიმბოლო ამ სიტყვის თავისუფლების, ამ წნეხის, რომელიც პირველ რიგში ვრცელდება რეგიონალურ მედიაზე, იმიტომ რომ ალბათ ეს რუსული რეჟიმი თვლის, რომ რეგიონალური მედია არის უფრო სუსტი და იქ შეიძლება უფრო დაამყაროს თავისი გავლენა. ეს ასე არ იქნება ჩვენ ერთად ვიქნებით და მე ყველას როგორც შევძლებ და სადაც შევძლებ, ყველას ერთად დავიცავ. დიდი.